სულ პირველად ბაობაბები რომ გახმა, მაშინ მიიღო გულმა რეჩხი. პირველი შემთხვევა იყო, როდესაც კოსმოსი იმ ბრძენი კაცის წინააღმდეგ შებრუნდა. მერე იმედი და GDS-ი რომ გამოირთო იმ დღეს, აი ხომ გახსოვთ? მაშინვე გამიჩნდა ცუდი წინახსნობა. აუხსენელი სევდა და შპოთი შემეყარა. მერე სამარ ჩოკუტაევი დამესიზმრა. რაღაც ვიდეოებს დებდა YouTube-ზე ჰაკიმ ფაშას სახელით. მერე კისერს ასიაში შეებდა და იძახდა მდლბტნბიზინა. ყირგიზულად იძახდა. მივხვდი მართლა ფარცაკი ხდებოდა რაცხა. გავიქეცი და წყალს მოუყევი, მაგრამ ან ნაპორი არ ვარგო და ან ზედმეტად გაფილტრული იყო ის წყალი, მოკლედ არ იმუშავა მე მგონი. საღამოს უკვე გამოაცხადეს ჩხრეკა ჩავატარეთ ჰაკიმ ფაშას სახლებში თბილისში, დედოფლის წყაროში, ბორჯომში და კიდევ სხვაგანო. მაგის ნათესავების სახლებშიცო და ცოლისთვის ნაჩუქარ ბაკურიანის ტყეშიცო. ჰაკიმ ფაში. არა, რა ჰაკიმ ღარიბაშვილი კაცო, რა თქმა უნდა, ღარიბაშვილი. იზღამე თეთრად გავათენე. ცალკე შფოთვით, ან რამეს ხომ არ იტყვიან კიდევ მეთქი, ცალკე ნერვიულობით, რომ დავიძინო სხვა რამე უბედურება არ დამესიზმროს მეთქი. ყველაზე მეტად კი იმ დიდი მეცენატის დარდით დავიდაგე, რომელმაც 20 წლის ასაკიდან ჩაიღუტა გულში ირაკლი ღარიბაშვილი და შვილი ვით გამოზარდა. ახლა კი გაიგო რომ ძალიან საინტერესო გამოცდილება მივიღე. ისეთი გამოცდილება, რომ ვერც ერთ უნივერსიტეტში ადამიანი ვერ მიიღებს ასეთ გამოცდილებას. რაც მივიღე ბატონი ბიძინასგან. ღამე არა, მაგრამ დილიდან თქვენ საშინელებები. 7 მილიონ რაღაცა ამოვიღეთ, სულ ტკიცინა დოლარები, კილოგრამებით ოქრო და რა ვიცი რა აღარ. შეიძლება მე არ მქონდა რა. მეგობრები დამეხმარნენ, ცოტა ფული შეუგროვეთ და წავიდნენ წავიდა ასე საფრანგეთში და მე დაიწყო მუშაობა და იმით გირჩენო თავს. ფაქტურად საკუთარ თავს თვითონ გავუკეთა რეალიზაცია ამ ხერხი. იქიდან გვეხმარებოდა აქ. თქვენ რა არიცით ეგ რა ფულია? მინტანად რომ მუშაობდა პარიზში, ფრანკზე რომ ადებდა. მერე ბტნბძინასთან რომ დაიწყო მუშაობა და ვერტალიოტების ყიდვა. იქ უკვე ლარზე აგროვა. აი ის ფულია. მე გაიცანით უგნებავთ იყოს სავაჭრო დეპარტამენტში იყო. მე მგონი როდესაც პირველი ვერტალიოტი ვიყიდე ფრანგული და ფრანგები ისე დროში ჩააგდო რომ ესე არ გაიყიდნათ რაღაც ვერტალიოტი და ამით გაიცანით. ყველა საქმეს ვაკეთებდი აი თანაბარი სიყვარულით, მონდომებით, თავდადებით, თავგანწირვებით და პასუხისგებლობით. ყოველთვის. ცოდნის გამოცდილებისა და მეობის დაგროვებასთან ერთად აგროვა რა თქმა უნდა. ნელ-ნელა ბრელოკების შეგროვებას დაიწყო. მერე ჯვრების, ბეჭდების, სამაჯურების, საყურეების, საათების, ოქროს ჭაჭოების, ხატების, ბოლოს ოქროს ზოდების. ერთი წმინდა მიზნით. საუკუნეების შემდეგ იორდანეზე დაებრუნებინა ქართველთა სავანე. ახლა კი ლეიტენანტ მდინარაძის კასტალომები დაეცნენ დილა ადრიანად მის მოკრძალებულ რაღაც ფარჩა ოქროთი გაწყობილ დუპლექს ვაკეში, მის შატოებსა და ვილებს ქიზიხსა და ბაკურიანში, მის ნათესავებს, მეგობრებს და სადეს ამ უმციკლო კაცის სახელის გასვრა. სხვა უმციკლოებთან, ლილუაშულთან, ფარცხალაძესთან და დანარჩენებთან ერთად. ანუ რაღაც დივანებით ყავდათ არა ეს? რადგან ის დაარქე, როგორც გინდა, თქვენ რომელი სახელითაც გინდათ, იმით მოიხსენიათ. მაგრამ ღარიბაშვილის მთავარი განძი მაინც ვერ იპოვნეს მტავრალებმა და ვერც იპოვნიან. დოკუმენტი, რომელიც უკვე უფრო ძვირფასია, ვიდრე საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაცია, ან ვეფხისტყაოსნის ავტორისეული ხელნაწერი, რომელიც საერთოდ არ გვაქვს. ფურცელი, რომელმაც საქართველოს ისტორია განსაზღვრა და ირაკლი ღარიბაშვილი ამ ისტორიის ერთგულ ჯარისკაცად აქცია. წინა დღეს დამირეკა, ეს არის 4 ოქტომბერი და მეუბნება რომ ხალდილით ჩემთან რომ ამოხვიდე 9 საათზე. და მაზვდის თვითონ ფურცელზე დაწერილ, თავის ხელით დაწერილ ამ ფურცელს და მეუბნება რომ გაეცანი. ნუ კითხულობ რომ გადავწყვიტე შევქმნე პოლიტიკური პარტია და მონაწილეობა მივიღო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. რა თქმა უნდა ეს ფურცელი ახლა ინახება ჩემთან, ჩემს სახლში, სეიფში. ოპერატიულ კადრებში როგორც ხედავთ, მსგავსი ფურცელი არ არის. ესე იგი ვერ იპოვნეს. ესე იგი ირაკლი ღარიბაშვილმა მოასწრო ერის უძვირფასესი საუნჯის გადამალვა. უკეთეს დრომდე, როცა იმ ბრძენი კაცის ყველა პირველქმნილი დაპირება სრულდება, როცა სამართლიანობა იზეიმებს ქვეყანაში, როცა დემოკრატია დამყარდება, როცა სასამართლო გათავისუფლდება, როცა დამარცხდება ერთი კაცის დიქტატი, როცა მოქალაქეებს ხმის ამოღების აღარ შეეშინდებათ, როცა სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ხელშეუხებელი გახდება, როცა არჩევნებს ვერავინ გააყალბებს, როცა თქვენ შვილებს ქუჩაში დგომისთვის ხერხემალში აღარ გადაამტვრევენ და ციხეებში აღარ ჩაყრიან, როცა ქართული დემოკრატია მთელს მსოფლიოს გააოცებს. მაგრამ მოიცა კაცო, ეგ ხო 2012 წლის 1 ოქტომბერს უკვე მოხდა. ხო და მდლბ